დააკლავს საქართველოს 14 იანვარი ქართული თეატრის დღეა. ისტორია შორეულ წარსულში იღებს სათავეს, თუმცა არის ტრადიციები, რომელიც არასდროს ირღვევა. დღევანდელი დღე წელს მუზად მაყურებელთა თეატრში აღინიშნა, რომელიც სპექტაკლ უტელოთი გაიხსნა. მოგვიანებით იყო დაჯილდოებაც, ის რასაც თეატრალური სამყარო მოუთმენლადელის. გამოვლინდნენ წლის საუკეთესო მსახიობები. საქართველოს თეატრალური საზოგადოების გადაწყვეტილებით სეზონის მამაკაცის საუკეთესო როლის შესრულებისთვის პატა გულიაშვილი დაჯილდოვდა. ქართული თეატრის დღეს საუკეთესო მსახიობები თეატრალურმა საზოგადოებამ გამოავლინა. წლის დაჯილდოებაზე, რომელიც მოზარდ მაყურებელთა თეატრში გაიმართა, სხვადასხვა ნომინაციაში გამარჯვებული არტისტები გამოვლინდნენ. ერთ-ერთი მათგანია რუსთავი ორის სახე, ცნობილი მსახიობი და ტელეწამყვანი პაატა გულიაშვილი. მან წლის ჯილდო სპექტაკლ ვენეციელ ვაჭარში შესრულებული შაილოკის როლისთვის მიიღო. ძალიან ბედნიერი ვარ ახლა, როცა სეზონის საუკეთესო მამაკაცისთვის როლის შესრულებისთვის გაძლევენ ამ ჯილდოს, იმიტომ რომ მე როგორც სცენაზე აღნიშნე, იმდენი შრომა ჩადებული, იმდენი რომ აი არ შემიძლია რომ მოუყვე. იმიტომ რომ თვითონ მადგანს, რომელიც ჩემთან ერთად სცენაზე იდგა, ჩემი პარტნიორები, ჩემ ძვირფას თეატრს, ყველა ჯილდოა ეს და მსახიობისთვის მეტი არაფერი არ არის. მასთან ერთად გამოვლინდნენ საუკეთესო კრიტიკული რეცენზიის, ქართული პიესის და რეჟისორული ნამუშევრის ავტორები. ასევე გამოვლინდა ქალის როლის საუკეთესო შემსრულებელი. მე გავიმარჯვე ნომინაციაში საუკეთესო ახალგაზრდა მსახიობი ქალი 30 წლამდე. ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და ვეცდები რომ ღირსეულად ვატარო ეს ჯილდო და შევინარჩუნო. ძალიან აღელვებული ვარ, ძალიან მიხარია, ბედნიერი ვარ. Да, საერთოდ იყო დღევანდელი დღე განწყობა, საზეიმო, კარგი და ციტრა. აქ იმდენ პროექტებზე იყო საუბარი, რომ ამ პროექტები ძალიან ბევრი რამ გაკეთდა კულტურის სფეროში, რომ ეს ნამდვილად მისასალმებელია. ქართული თეატრის დღე მოზარდ მაყურებელთა თეატრში სპეციალურად ამ დღისთვის შერჩეული ოტელოთი აღინიშნა. სპექტაკლის რეჟისორი გია მარღანია. მე ვეცადე, ნუ ჩემებურად გამეკეთებინა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარჯანიშვილის სპექტაკლი არავის არ ახსოვს და ჩანაწერები არ არის. ჩვენ გავაცოცხლეთ, ანუ ასე ვთქვათ, ეს სპექტაკლი ესკიზების მიხედვით და ამიტომაც კიდე ერთხელ არის, ანუ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ესეთი სახელებით, ანუ მე რაღაცა, ანუ ჩემი პატარა წვლილი შევიტანე და ვარ უდიდესად ბედნიერი. ღონისძიება კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ჩატარდა. სპექტაკლს და დაჯილდოების ცერემონიალს მინისტრიც დაესწრო. საქართველო არის მსოფლიოში ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია თავისი დიდი ტრადიციებით იამაყოს თეატრალურ ხელოვნებაში. მოზარდ მაყურებელთა თეატრმა უმასპინძლა დღეს ამ დღესასწაულს და ჩვენ ვიხილეთ სცენაზე დაჯილდოებული, ღვაწლმოსილი, თვალსაჩინო ადამიანები, ყველასთვის საყვარელი ადამიანები, ვინც ქართული თეატრისთვის ბევრი რამ გააკეთა და შეძლო და ასევე ახალგაზრდები, რომლებიც იმედი მაქვს ღვაწლმოსილი ადამიანების ღირსეული შემცვლელი ახალი თაობა იქნება. ქართული თეატრის დღე 14 იანვარს 19 საუკუნის 80-იანი წლებიდან აღინიშნება.